ძირითადად აფხაზეთი ჩემთვის უკავშირდება მშობლებს და განსაკუთრებით მამას, იმიტომ რომ მამას ზღვა უყვარდა საოცარი სიყვარულით, ეს რაღაც სიყვარულზე უფრო აღმატებული იყო, ორგანულად უყვარდა ზღვა და შემდეგ ის დაიღუპა კიდევაც ინფარქტით სწორედ ზღვაში და მაშინვე ვფიქრობდი ამას, რომ ხო, მამა ზღვაში თუ გარდაიცვალა, ალბათ ეს იყო მისი ყველაზე ლოგიკური ასაფრენი ბილიკი. აფხაზეთშიც დავდიოდი მამასთან ერთად და ყოველთვის ცდილობდა, რომ დიდხანს ყოფილიყავით იქ. ძალიან ბევრი ფოტო მაქვს ჩემი ბავშვობის, რომელიც მიყვარს, მამას ფოტო, თავის მეგობარ მწერლებთან ერთად, ჯგუფური ფოტოები მათი, ბედნიერი მხიარული იქ და მაქვს ქვები, რომლებიც აფხაზეთიდან ზღვიდან მამას ყოველ ზაფხულს ჩამოჰქონდა. ძალიან უყვარდა რაღაც ლამაზი ფორმის ქვები და ამბობდა ეს არის სრულყოფილი ქვა და მოქონდა და დღესაც მამას სამახსოვროდ ეს ქვები არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ნივთები სახლში. სანამ დავიწყებდით გადაღებას, მანამდე მინდოდა მეთქვა ყვითელი ღომი მენატრება თქო, ხო? იმიტომ რომ ის გემოები საერთოდ ჩვენ ძალიან გვაახლოვს, სოფლიოს ხალხებს გვაახლოვებს, ჩვენს ერთიან ქვეყანას კი არა. ჩვენ ჩავდიოდით მუდმივად ერთსა და იმავე სასტუმროში. მაშინ ასე იყო, როგორც გახსოვთ, არქიტექტორთა დასასვენებელი სახლი, მწერალთა, ასე შემდეგ და აი ამ მწერალთა დასასვენებელ სახლში ლიტფონდი ერქვა მაშინ. ამ სასტუმროს ჩვენ იქ ვისვენებდით ხოლმე ყოველ ზაფხულს და იქ იყო ერთი არაჩვეულებრივი კაცი, ადმინისტრაციის თანამშრომელი სასტუმროსი, რომელიც აი სახელიც კი არ ვიცი, იმიტომ რომ პატარა ვიყავი და ვესალმებოდი უბრალოდ როგორც მშობლებმა მასწავლეს, რომ გამარჯობა უნდა მეთქვა და რა თქმა უნდა არასოდეს ასე ხელი არ ჩაუმირთმევია და გამარჯობა მე ვარ ნათია შენ რა გქვია არ მიკითხავს, მაგრამ სულ მახსოვს მისი გარეგნობა, უკეთილესი ცოტა ბუთქუჩა კაცი იყო, დიდი კაცი იყო, ყოველთვის მაშინ ჩემს წარმოსახვაში მე თვითონ რო პატარა ვიყავი. მახსოვს რომ ერთხელ ლიფტში გავიჭედე და ამ კაცმა გამომიყვანა ატირებული. ნუ აი იყო ესეთი რაღაც კეთილი დათვი თუ მფარველი ანგელოზი რაღაცა ბავშვებს რო უყვარდებათ ადამიანები, აი ესეთი ტიპის კაცი და მე არ ვიცი ის სად არის, არ ვიცი არის თუ არა ცოცხალი, იმედი მაქვს რომ არის, იმედი მაქვს რომ კარგად არის და იმედი მაქვს რომ შორიდანაც გრძნობს როგორ გვახსოვს ეს სიყვარული. პირადად მე აფხაზი ბავშვები, ეთნიკურად აფხაზი ბავშვები ან არ გამიცვნიან, არც კი ვიცოდი ქართველი იყო თუ აფხაზი, ან ყველა ერთი იყო ჩემთვის, ვინც ლაპარაკობდა ქართულ ენაზე მით უმეტეს. მაგრამ აფხაზები, რომლებიც თბილისში ცხოვრობენ, დღესაც ჩვენი მეგობრები არიან, გვარა დავიძბა, აჩბა, რა ვიცი, ჩაჩიბაიები, ყველა ერთი ვიყავით და ყველა ერთი ვართ. ყველაზე მეტად მენანება, რა თქმა უნდა, ადამიანებს შორის გაუცხოვება, ადამიანებს შორის ამხელა ტრაუმა, როგორიც შემდეგ მოხდა. ამოდენად ტკივილი. მამია ალასანია დახვრიტეს სოხუმში. ეს იყო ძალიან მძიმე ფაქტი, რადგან ეს იყო ბოლო დღე, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, ეს კონფლიქტი გაიყინა, ანუ ომი, ასეთი ცხელი ომი დასრულდა და ეს ძალიან საშინელი ფაქტი იყო, რომ პრაქტიკულად ჯიული შარტავამ, მამიამ და იმ ადამიანებმა, ვინც იქ იყვნენ ბოლო წუთს, რომლებმაც ერთადერთებმა, რომლებმაც არ დატოვეს სოხუმი, ერთი მხრივ ეს იყო უდიდესი კაცურიც, მოქალაქეობრივიც, პატრიოტულიც სამხედრო ნდობაც, რომ მე აქ ვრჩები, იმიტომ რომ მე მტერი არა ვარ. და ხო, რა თქმა უნდა ეს მძიმე იყო, რომ ასე მოხდა, როგორც მოხდა, თუმცა დღეს ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ გაიაზრონ უნდა ქართველებმაც, უნდა გაიაზრონ აფხაზებმაც, ვინ არის სინამდვილეში მტერი. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არავინ გაჩერდეს წარსულზე, იმიტომ რომ სიკვდილი ჩვენი ყველას გარდუვალობაა, ძალიან ცუდი რამ მოხდა ჩვენ შორის, მაგრამ იზრდებიან თაობები, რომლებსაც ერთმანეთისთვის არაფერი უთქენიათ, ჩვენ არ უნდა გავზარდოთ თაობები
ერთმანეთის სიძულვილით, არამედ უნდა დავანახოთ ის საერთო მტერი, საერთო პროვოკატორი, რომელმაც აშალა ამდენი ადამიანის დალხინებული ცხოვრება. მე მახსოვს აფხაზეთი, მახსოვს მაშინდელი იქ ცხოვრება, ეთნიკურად აფხაზი, ეთნიკურად ქართველი და ყველა ადამიანი იქ ცხოვრობდა ძალიან კარგად და ლამაზად, არავის უჭირდა. ეს იყო უმშვენიერესი მართლა ნიცას და კანის მსგავსი კულტურული და მშვენიერი ადგილი. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ შვილებს შევქნათ უკეთესი მომავალი და შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ეს, უნდა გვეყოს კეთილგონიერება, რომ არ შევჩერდეთ ტკივილზე, არამედ ტკივილი გამოვიყენოთ როგორც გამოცდილება, იმისთვის რომ მსგავსი გამოცდილება აღარასდროს მივიღოთ. სიყვარული არის ერთადერთი ჭეშმარიტება და ჩვენ სიყვარულის უნარი გაგვაჩნია. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ერთიანი ღირსეული მომავალი, დასავლური ცივილიზაციისკენ, კეთილდღეობისკენ, სადაც ჩვენი შვილები ერთად მიიღებენ სრულყოფილ განათლებას, ექნებათ უკეთესი ჯანდაცვის შესაძლებლობა, უკეთ ცხოვრების შესაძლებლობა, იმიტომ რომ სიძულვილი ანგრევს, იმიტომ რომ სიძულვილი ცლის ქართულ ტერიტორიასაც, ცლის აფხაზებისგანაც აფხაზურ ტერიტორიას და ჩვენ ამ კატასტროფას ყველანი გრძნობთ ერთად. ამიტომ ის საერთო კატასტროფა უნდა აღვიქვათ როგორც საერთო კატასტროფა და ერთიანი უნდა ვიყოთ უკეთესი მომავლის შექმნაში. Thank you.